რით განსხვავდება თქვენი საიტი სხვა საიტებისგან? თქვენი საიტი მით განსხვავდება სხვა საიტებისგან, რომ აქ შეგიძლიათ ერთ სივრცეში ნახოთ ყველაფერი, რასაც თქვენი ხელით გააკეთებს, და საქართველოში ჯერ არ ყოფილა და ქართული ვერსია ესეთი საიტის არ არსებობს. როგორ რა ტიპის ადამიანები შემოვიდნენ თქვენ საიტზე? ნებისმიერი ტიპის ადამიანები გათვლილია ყველა სეგმენტზე, დაწყებული DSM-ებიდან შეყვარებულები იქნებიან, ახალგაზრდები მოხუცებისთვის თავისი ოთახის დიზაინის შეცვლა, თუნდაც ან ნებისმიერი ნიჭის ხელით შექმნა. და როგორ აპირებს თქვენ საიტს? ჯერჯერობით ესეთი DDPR განსაკუთრებული რაღაცა როგორიც მოფიქრებული Facebook-ის გვერდიბავს, სადაც ვაშიარებ ჩვენ თითოეულ სტატიას და ვცდილობ რომ დამეტრიგებული სათაური გავაკეთოთ, რომ შემოვიდეს. და რა ქვია თქვენ საიტს? Handmade-ი. მადლობთ.